Turketi საქართველოსთვის უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორად რჩება. 2019 წლის იანვარ-აპრილში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 3 მილიარდ 859 მილიონ 600 000 ამერიკული დოლარი შეადგინა. Საანგარიშო პერიოდში ქვეყნის უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანა თურქეთი იყო 525 მილიონ 100 000 დოლარით. Saksatis snobit mimdinare tslis ianuar-aprilshi sakartvelodan turketshi eksportirebuli umskhvilesi sasakonlo jgupi trikotazhis natsarmi iqo romlis eksportmats 14 million 500 000 dollari sheadgina mas 14 million dollarit mosdevs nakhvar fabrikatebi nakhshirvadiani poladisgan mesame adgilze ki feroshenadnobebia romlis eksportits 7 million 700 000 dollari iqo რაც შეეხება იმპორტს 2019 წლის იანვარ-აპრილში უმსხვილესი სასაქონლო ჯგუფი დაფასოებული მედიკამენტები იყო, რომლის იმპორტმაც 29 მილიონი დოლარი შეადგინა. მას მოსდევს მსუბუქი ავტომობილები 16 მილიონ 300 000 დოლარით. მესამე ადგილზე კი შავი ლითონების მეტალო კონსტრუქციები გავიდა, რომლის იმპორტმაც 13 მილიონი დოლარი შეადგინა.